დღეს დავაგემოვნებთ ნედლ ქოქოსს. ახალგაზრდა ქოქოსია ტაილანდიდან და გავსინჯოთ ეს ახალგაზრდა ქოქოსი როგორ ნორჩი ქოქოსი. ეს ნორჩი ქოქოსი როგორი გემოსია. ესე მოვხსნათ. ესე კრავთ, სახეს ვაძრობთ. რას ვაკეთებთ მე? ხო, ესე ამოგვაქვს. აა, ხო, ამას ვაძრობთ. რა. ეხლა გავიგოთ როგორი გემო აქვს. სანამ გავსინჯავ, გამომიწერეთ. აუცილებლად. აი წყალში რო გააღიზაო ქოქოსი, ე იდგება. არ ვარგა? ტბილი არის? გემრიელი არის? წყალ-წყალაა თუ გემრიელია, ვეღარ გავიგე. ოდნავ წყალ-წყალაა, მაგრამ გემრიელია. რა მასინჯია? რა არის, ო წყალ-წყალა რა. ჩემთვის წყალ-წყალა. ძალიან უცნაურია. ადრე რო გავსინჯოთ სხვანაირია. ეს თუ ნახავთ, მე არ გირჩევთ რომ იყიდოთ. 13 ლარი ღირდა და ზვირია ჩემი აზრით. მოკლედ, ნიკორაში რაც იყიდება, ის ბევრად ჯობია და მაინც გირჩევთ ყიდვას.